აჯარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ 2018 წლებში ავტოსატრანსპორტო საშუალებების შეკეთებასა და მასთან დაკავშირებული მომსახურებაში გადაიხადა 340.000 ლარი, ხოლო მიმდინარე წლისთვის გამოყოფილი აქვს 578.000 ლარი. საერთო ჯამში აჯარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო 17 ავტომობილის შეკეთებასა და მასთან დაკავშირებული მომსახურებაში 3 წლის განმავლობაში ხდის თითქმის 1 000 000 ლარს, სადაც ერთი ავტომობილის შეკეთება საშუალო ჯდება 58.800 ლარი.